პირეთში ვსაუბრობთ ბაჩალიაშვილის საქმეზე, ელისო კილაძე, ეკა ქობესაშვილი არიან ჩვენი სტუმრები, ეკა რას ველით გამოძიებისგან. ერთი რაც მე ძალიან მაიმედებს არის ის რომ მოვა Facebook-იდან აუცილებლად ამონაწერი თუ როგორც არის ხო გაშიფრული ეს ინახება და როცა გამოძიება ითხოვს მას აძლევა ყოველთვის. საიდანაც ჩვენ ალბათ მივიღებთ ინფორმაციას. არ ვიცი ამის გაყალბება არის რამენაირად შესაძლებელი Facebook-იდან მოსული ინფორმაციის გაყალბება. რომ Facebook-იდან მოსული ინფორმაცია გაგვიჩნდეს ნათელ სურათს ამ საქმესთან დაკავშირებით. ველოდებით იმ პიროვნების ვინაობის დადგენას, ვინც იყო სამძიმარზე მისული და ბოდიშებს უხდი და თამაშს და მისი ფოტორობოტი უკვე შედგენილია და მე არ ვიცი ეს პიროვნება. მე გამიჩნდა კითხვა შორის, ანუ რა თქმა უნდა, ვერსია ყველა დეტალი შეიძლება იყოს ამ საქმის გასაღები, კი, ყველა დეტალი შეიძლება იყოს ამ საქმის გასაღები. იყო ის ხო არ მივიდოდა და მათ შორის ვინ იყო ხალი, რომელიც შემოსასვლელის კარადაში რაღაცებს ეძებდა და რომელიც ვერ იპოვეს, მეზობელი არ აღმოჩნდა და დღემდე ეძებენ ვინ იყო ის უცხოპირი რომელიც უცხოდაენები რომელიც პირბადაზეა აღმოჩენილი და ვერ დაადგინა ჯერ ამ დრომდე გამოძიება. ანუ ძალიან ბევრი გამოსაძიებელი მომენტია. ძალიან ბევრი ექსპერტიზის დასკვნა არის საჭირო იმისთვის და ოღონდ კომპეტენტური ექსპერტიზის და ის რომ ექსპერტიზამ გითხრას კატეგორიულად კონკრეტული ფაქტები და არა ალბათობის ხარისხით. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ რომ არ ვიცი გამოძიება რამდენად აქტიური იქნება ყოველ შემთხვევაში ჩვენ მოთხოვნა გვაქვს რომ ამ ყველა კითხვას გაეცეს პასუხი. გუშინ იყო პირობა ისეთი, როდესაც მორჩებით საქმეს და იქნება შემაჯამებელი გადაწყვეტილება, მერწმუნეთ თქვენ საქმეზე კითხვები აღარ გექნებათ. თუმცა ამას ვერ ვხედავ რომ ამ კუთხით მიდის გამოძიება. დღეს ძალიან ბევრი კითხვა არის საქმესთან დაკავშირებით. ერთი სული აქვს გამოძიებას რომ გამოძიება იყოს ისეთი რომელზეც ეს არის კითხულობა და მორჩეს ელისო. რა უნდა გააკეთოს ახლა გამოძიება? კარგით აი ეს საკადასტრო კოდი არის ძალიან საინტერესო ამბავი და ის შენობა რომელზეც თქვენ მიგითითეს რომ შესაძლოა იქ ყოფილიყო თამარის თავის მანქანიანად სანამ მას მიიყვანდნენ თუ მიიტანდნენ მის ცხედარს იქსაც იპოვეს. რა პასუხები გვინდა კიდე გამოძიებისგან? მე არ ველოდები რომ გამოძიება ისე დასრულდება რომ ჩვენ კითხვები არ გაგვიჩნდება და აღარ დაგვრჩება, იმიტომ რომ ყველაფერი გაფუჭებული არის, ის გაფუჭება საქმის განმავლობაში შეიძლება და დაწყებული პირველი დღიდან, როცა რეალურად არც არავინ ამ მანქანას არ ეძებდა, მე ალქიმიკოსი იყო მართლა, ეხლა ეს ამდენი წამალი როგორ გააზავა, ან რა თანმიმდევრობით მიიღო, ან ის ერთი ნახევარი ბოთლი წყალი იყო იმას, რომ ამ წამლების მიღებისთვის საჭირო რაოდენობა იყო და ერთი ბოთლია, მე როგორც ვიცი, რა ვიცი, სხვა მეტი ვერ უნდა. ორგანიზმში რამდენი აბია აღმოჩენილი? ხო, რა კომბინაცია გააკეთა? ყველა დალია, ის რაღაც 150 აბი თუ რაღაც იყო, ყველა დალია. ანუ სამედიცინო ექსპერტიზა არა, ტოქსიკოლოგიური არის, სადაც აღმოჩენილია, მაგრამ დეტალური არ არის. რამდენი უნდა და ანუ რეალურად ამ აბებმა გამოიწვიეს სხეულის ისე დაზიანება და მისი გაღწნა, რომ ფაქტიურად შეუძლებელი გახდა რაღაცა, არ ვიცი, აღარ ვიცი ხა, აღარც მინდა ამაზე ეთერში რომ ვილაპარაკო, ხო? და რა კომბინაცია ქიმიკოსი იყო ეს გოგო პროგრამისტთან ერთად და ქიმიურ ცდებს ატარებდა საკუთარ ორგანიზმზე. ეს იყო გამიზნულად ზუსტად. საინტერესო მართლა ერთი ბოთლით რამდენად შესაძლებელია 150 აბი. როდის დადგა სიკვდილის შედეგი? როდის ჩაირთო თვითგადარჩენის ინსტინქტი, რომელიც ყველა ადამიანს აქვს რეალურად? ამ კითხვებზე უნდა გასცეს პასუხი ექსპერტიზამ, მაგრამ ჯერჯერობით სამწუხაროდ აი როდის რა მოხდა რეალურად, ხო? და პლუს ამას ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მგონია რომელსაც გამოძიება უბრალოდ ამას არ იტყვის, იმიტომ რომ ჩვენ სახეზე გვაქვს რეალურად მკვლელობა. მკვლელობა, რომელსაც ყავს რეჟისორი და რომელსაც ყავს დამკვეთი და შემსრულებელი. იმიტომ რომ ასე არ ხდება ნახევარი ბოთლი წყალი არ ყოფნის იმ 100 აბის და 50 აბის წამლის თანმიმდევრობით მიღებასაც კი რაღაცა პერიოდის მერე გაითიშება, ხო? ადამიანს წყალსაც ვერ მიაყოლებს ამ აბებს. და რას ველოდებით გამოძიებისგან? მე არაფერს არ ველოდები. რატომ? იმიტომ რომ არის არჩევნები, არის ქართული ოცნების ბოლო წელი, არის სისტემა, რომელიც ძალადობს ადამიანებზე, საზოგადოებაზე და ყველა ჩვენგანზე და ამ სისტემის ნაწილები თუ ჩამოიშლება, რომელიმე პასუხისმგებლობის საკითხი თუ დადგება, მაგალითად, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან მძიმე რეალობის წინაშე აღმოჩნდებიან ხვალ ხელისუფლების წარმომადგენლები და როგორ წარმოგიდგენთ ხარება რატო არ დაიჭირეს ქართული ოცნება გვპირდებოდა გია კრიალაშვილის სპეცოპერაცია უამრავი ამბები რომელშიც მონაწილეობდა რატო არ დაიჭირეს იმიტომ რომ ის აშანტაჟებდა იმ პირებს რომლებიც მასთან ერთად იყვნენ იმ სპეცოპერაციებზე და ქართული ოცნების ხელისუფლებაში საკმაოდ მაღალ ჩინები და თანამდებობებზე არიან
ამიტომ არ ველოდები მე რომ აქ ან დამკვეთს ან შემსრულებელს ვინმე დაიჭერს თუნდაც ფორმალურად როგორც ეს იყო გირგვლიანის საქმის პირობებში და თუნდაც კარგი პირობებით და შემცირებული სასჯელით და გამოყვანის გარანტიით რატომ იმიტომ რომ ის აუცილებლად ალაპარაკდება რაც ავტომატურად დომინოს პრინციპით ჩამოშლას დაიწყებს და სახელმწიფო ჩვენ ისედაც ჩამოშლილი გვაქვს სახელმწიფო ინსტიტუტები და სამართლებრივი წესრიგი ამ ქვეყანაში აღარ არის ამიტომ ამ ხელისუფლების პირობებში და აი ამ პროკურატურის და ძალოვანი უწყების პირობებში სადაც ექსპერტიზის დასკვნაზე არ გველაპარაკებიან საერთოდ და საეჭვო გარემოებებზე არ გველაპარაკებიან არ ველოდები იმას რომ გამოძიება რეალურ შედეგს დადებს და მკვლელობაზე თუნდაც დაიყვანს და სულ ბოლოს მინდა კითხოთ ეხლა იმედის ბებია ბაჩანა და დეა და ვიღაცები შეიძლება დამატებითი პერსონაჟები შემოიყვანონ იმ ვერსიის გასამტკიცებლად რომ რა დეპრესიული იყო ეს გოგო ფსიქოლოგთან დადიოდა და აფთიაქში სადიოდა წამლების შესაძენად. უკვე თქვით ეკა თქვენ ბოლოს მინდა კითხოთ რომ აი ვისაუბრეთ ამაზე რომ ყველაფრის გაქარწყლებას ცდილობს თუ კი რამე საერთო ჩდება ანტკიცებულება ანტკიცებულების მაგვარი ან რაღაცა გარემოება ხო? და არის განცდა რომ ერთი სული აქვს პროკურატურას ეს საქმე დახუროს და მოიშოროს უბრალოდ არჩევნების წინ ამას ვერ იზამს, იმიტომ რომ ამას მოყვება ძალიან მწვავე რეაქცია ოჯახის მხრიდან და არა მხოლოდ ოჯახის მხრიდან და ამას შესაძლოა მოყვეს საპროტესტო აქციები და ხელისუფლებისთვის არასასურველი პროცესები, თუმცა ყველაფერი მიდის აი რაღაც ესეთ რეჟიმში, რომ აი გავაქარწყლეთ ერთი ეჭვი, გავაქარწყლეთ მეორე, მესამე. არის ფაქტები, რომლებსაც ვერ გააკეთებთ. როგორ წარმოგიდგენიათ ეს პროცესი? რა უნდა გააკეთოთ თქვენ უკვე როგორც საქმეს ჩართულმა ადვოკატმა, რომ არ მისცეთ პროკურატურას საშუალება, კიდევ არჩევნამდე ალბათ არ დაარქმევენ ამ საქმის დახურულს და იმას, რომ ეს იყო თვითმკვლელობა და აბა კარგად დავიშალეთ. იმდენი ფაქტია ამ საქმეში დასადგენილი, როგორ აპირებთ, რომ აი რა ინსტრუმენტებით აპირებთ ამ გამოძიებაზე ზემოქმედებას. საქმეს პირველ რიგში ეს მინდა აღვნიშნო. სანამ არ იქნება შემაჯამებელი გადაწყვეტილებები, ცოტა რთულია საუბარი საქმეს რა მსვლელობა შეიძლება მიეცეს. რა თქმა უნდა, ორგანიზაცია მიმართავს ყველა შესაძლო რესურს, იქნება ეს საერთაშორისო პარტნიორების დახმარება თუ ნებისმიერ შესაძლო რესურს იქნება ეს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რომ ამ საქმეზე დადგეს ჭეშმარიტება და პროკურატურამ ეს თავისი ვერსია არ მიიყვანოს ბოლომდე. აბსურდული ვერსია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვსაუბრობთ ბაჩარლიაშვილის საქმეზე. ეკა ქობესაშვილი, ელისო კილაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. რეკლამის შემდეგ უკვე სხვა თემა. რამდენად გაამართლა არჩევნებმა და იმ წინასაარჩევნო პროცესმა, რომელშიც ახლა